გამარჯობა, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე. ახალ ამბებს ნინო ჭანტურაია გაგაცნობთ. 4-ზე მეტი დაღუპული, 2000-მდე დაჭრილი და იძულებით გადაადგილებული 130,000 ადამიანი. ასეთია 2008 წელს რუსეთის აგრესიის შედეგი. ოკუპანტებმა 50-ზე მეტი სოფელი გაანადგურეს. რუსულმა ავიაციამ დაბომბა გორი, ფოთის პორტი, სენაკისა და მარნეულის სამხედრო ბაზები, ვაზიანის ბაზა, საავიაციო ქარხანა და ქვიშიანის მთაზე მდებარე რადარი. ამ დრომდე რუსი სამხედროები აკონტროლებენ 100-ზე მეტ ქართულ სოფელს და საქართველოს მოქალაქეებს დღემდე უწევთ ცხოვრება მართლმართებს მიღმა. ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები 5 დღეს გაგრძელდა. აქტიური საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტა კი მხოლოდ საერთაშორისო თანამეგობრობის გააქტიურების შედეგად მოხერხდა. ომიდან 14 წლის შემდეგ რუსეთი ისევ არასრულებს 12 აგვისტოს შეთანხმებას, აგრძელებს საქართველოს ტერიტორიების მიტაცებას და ყოველდღიურად უხეშად არღვევს ადამიანის უფლებებს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს საერთაშორისო თანამეგობრობას კონსოლიდირებული ძალისხმევა მიმართოს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა საკუთარ სახლებში დაბრუნებისკენ. დღეს გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ. 14 წელი გავიდა რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს წინააღმდეგ 2008 წელს განხორციელებული ღია სამხედრო ინტერვენციიდან, რასაც მოყვა რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის უკანონო ოკუპაცია და ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება. ოკუპაციის მე-14 წლის თავზე რუსეთი არასრულებს ევროკავშირის შუამავლობით დადებულ 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას და აფართოებს საკუთარ უკანონო კონტროლს ოკუპირებულ რეგიონებში. საოკუპაციო ხაზზე მავთულ ხლართებისა და სხვა ბარიერების აღმართვით, უკანონო დაკავებებითა და გატაცებებით, ადამიანის უფლებების უხეში შელახვით, ქართველთა ეთნიკური დისკრიმინაციით, დარტყმას აყენებს ადგილზე უსაფრთხოების, ადამიანის უფლებებისა და ჰუმანიტარულ გარემოს, რითიც სხვა მიზნებთან ერთად ცდილობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანები იზოლაციაში მოაქციოს დანარჩენი საქართველოსგან და საერთაშორისო საზოგადოებისგან. საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში ადამიანის ფუნდამენტური უფლებების უხეში შელახვა, ეთნიკური დისკრიმინაცია და ასობით ათასი იძულებით გადაადგილებული პირისა და ლტოლვილის საკუთარ სახლში დაბრუნების უფლების დარღვევა კვლავაც რჩება რუსეთის უკანონო ოკუპაციის მძიმე ჰუმანიტარულ ტვირთად. დავით ბაშარულის, გიგა 42-ის, არჩილ ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმეებზე და უსჯელობის წახალისება კი ზრდის ეთნიკურ ნიადაგზე ძალადობის საფრთხეს. საქართველო განუხრელად განაგრძობს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკის განხორციელებას და მოწადინებულია, რომ დიპლომატიური და სამართლებრივი ინსტრუმენტების გამოყენებით საერთაშორისო პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობის შესაძლებელი გახადოს ქვეყნის გამთლიანება და მშვიდობიანი განვითარება, საოკუპაციო ხაზით გაყოფილ საზოგადოებებს შორის ნდობის აღდგენა და საერთო ევროპული მომავლის მშენებლობა. საქართველო მადლიერია ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ადმის საერთაშორისო თანამეგობრობის ურყევი მხარდაჭერისთვის და დიდად აფასებს საერთაშორისო პარტნიორების წვლილს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტის პროცესში. აღნიშნული მხარდაჭერა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს დღეს, როდესაც რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიით განაგრძობს უხეში დარღვევას საერთაშორისო სამართლის პრინციპების და ძირს უთხრის ევროპის უსაფრთხოებას. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეწყვიტოს უკანონო და პროვოკაციული მოქმედებები საქართველოს წინააღმდეგ. პატივისცემს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. შეასრულოს ევროკავშირის წინაშე 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. გაიყვანოს თავისი ძალები საქართველოს ტერიტორიიდან და შეცვალოს ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ უკანონო გადაწყვეტილება. შერეგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი პატივს მიაგებს 2008 წლის აგვისტოში საქართველოს დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების, მებრძოლებისა და სამოქალაქო პირების ხსოვნას. უმწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2021 წლის 21 იანვარს მიღებულ გადაწყვეტილებაზეა საუბარი, რომლის თანახმად რუსეთი აკონტროლებს საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებს. შესაბამისად, რეზოლუცია რუსეთს აკისრებს სრულ პასუხისმგებლობას ოკუპაციის შედეგად დაზარალებული ადამიანების ფუნდამენტური უფლებების უხეშ დარღვევაზე. კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარებას ალტერნატივა არ გააჩნია, აცხადებენ უწყებაში.
14 წელი შესრულდა მას შემდეგ, რაც რუსეთის ფედერაციამ საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების უხეში დარღვევით ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია განახორციელა საქართველოს წინააღმდეგ და სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფოს განუყოფელი ტერიტორიების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია მოახდინა. საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების უხეში დარღვევით რუსეთი კვლავ განაგრძობს საქართველოს რეგიონების ოკუპაციას, ანექსისკენ მიმართულ ინტენსიურ ნაბიჯებს, მილიტარიზაციას. ამასთან გრძელდება ადგილზე მცხოვრები მოსახლეობის ფუნდამენტური უფლებების უხეში და სისტემატური დარღვევა, რაც გამოიხატება ეთნიკური დისკრიმინაციის ფაქტებით. გამყოფი ხაზების გასწვრივ, მავთულხმართებისა და სხვა ხელოვნური ბარიერების აღმართვის პროცესით, თავისუფალ გადაადგილებაზე დაწესებული მკაცრი შეზღუდვებით, უკანონო დაკავებებით, მშობლიურ ენაზე განათლების მიღების აკრძალვით, საკუთრებაზე, სამედიცინო დახმარებასა და საარსებო წყაროებზე წვდომის შეზღუდვითა და სხვა უკანონო ქმედებებით. დაუსჯელნი რჩებიან საქართველოს ოთხი მოქალაქის, დავით ბაშარულის, გიგა ოთხოზორიას, არჩილ ტატუნაშვილისა და ირაკლი კვარაცხელიას მკვლელობაზე პასუხისმგებელი პირები. ეთნიკური წმენდის რამდენიმე ტალღის შედეგად ასობით ათას ლტოლვილსა და იძულებით გადაადგილებულ პირს დღემდე არ ეძლევა საკუთარ სახლებში უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების უფლება. აღსანიშნავია, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო 2021 წლის 21 იანვარს მიღებული გადაწყვეტილებით ადგენს, რომ რუსეთი ახორციელებს ეფექტურ კონტროლს საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებზე და შესაბამისად აკისრებს მას სრულ პასუხისმგებლობას მიმდინარე ოკუპაციის შედეგად დაზარალებული ადამიანების ფუნდამენტური უფლებების უხეშ დარღვევებზე. საქართველოს მთავრობა საერთაშორისო პარტნიორებთან ინტენსიური თანამშრომლობითა და მჭიდრო კოორდინაციით მის ხელთ არსებული ყველა ბერკეტისა და საერთაშორისო ინსტრუმენტების გამოყენებით განაგრძობს ძალისხმევას ოკუპაციის მძიმე შედეგებთან გამკლავების მიზნით, რათა უახლოეს მომავალში ჰუმანიტარულ ჭრილში გადაწყდეს როგორც ცხინვალის რეგიონის, ასევე აფხაზეთის მიმართულებით უკანონო პატიმრობაში მყოფი პირების გათავისუფლების საკითხი. პასუხისგებაში მიეცეს საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფაში მონაწილე პირები, დაცული იქნას ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობის უფლებები, შეიქმნას შესაბამისი პირობები დევნილთა უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების უზრუნველსაყოფად. კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარებას ალტერნატივა არ გააჩნია. სწორედ ამიტომ უსაფრთხოების კუთხით რეგიონში შექმნილი უმძიმესი მდგომარეობისა და არსებული გამოწვევების, ასევე საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებზე შეზღუდული წვდომის პირობებშიც კი საქართველოს მთავრობა მტკიცედ და განუხრელად აგრძელებს სამშვიდობო პოლიტიკის გატარებას. აგვისტო სომზე წერს სოციალურ ქსელში საქართველოს პრეზიდენტი. სალომე ზურაბიშვილის თქმით, საქართველოს გამძლეობა უფრო მტკიცე აღმოჩნდა. 2008 წლის ომთან ერთად იხსენებს 1801, 1921 და 1992 წლებს. ამბობს, რომ ეს თარიღები თითოეულ ქართველს სამუდამოდ ემახსოვრება, რადგან ისინი რუსეთის შეარაღებული აგრესიისა და ოკუპაციის დაუნდობელ პოლიტიკას ასახავენ. დღევანდელ დღეს პოლიტიკური ბრალდებების გარეშე არ ჩაულია. ამ წელსაც განხილვის თემა აგვისტოს ომის დაწყების თარიღია. ოპოზიცია მართველ გუნდს აკრიტიკებს იმის გამო, რომ აგვისტოს ომის ღონისძიებების შვიდში კი არა რვაში იმართება. ოპონენტები გააკრიტიკა იმის გამოც, რომ დღეს ძმათა სასაფლაოზე არ იმყოფებოდნენ. განცხადებები ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე გააკეთეს, სადაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს. ამ ადამიანებმა თავი შესწირეს იმას, რომ ჩვენ შეგვენაცვლებინა სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი და თავისუფლება. ეს ბრძოლა, რასაც ამ ხალხმა თავი შესწირა, არ დამთავრებულა, გრძელდება. ის, რაც უკრაინაში დღეს ხდება, არის იმავე ბრძოლის გაგრძელება. ეს მავნებლური ნაბიჯი ამ პოლიტიკურ რეჟიმს წლებია უკვე გადადგმული აქვს, რომ რვასში აღნიშნავს, რომელიც არის დამთხოვაში რუსულ პროპაგანდასთან და პრინციპული საკითხი არ იყო. მაგრამ მოხსნა ყველანაირი ცერემონიალური ასპექტის შვიჩიც კიდე დამატებითი ნაბიჯი ამ მიმართულებით სამცხოვრად ჩვენ ეს არ უნდა გვიკვირდეს. მე არ მიკვირს, რომ დღეს აქ არ არიან. მე არ მიკვირს, რომ ეს ადამიანები გამოირჩევიან ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით და არა უკვე გზავნილებით. მათი გეგმით და მათი მოკავშირეების გეგმით წლების შემდეგ არც 7 აგვისტოს და არც 8 აგვისტოს და არც ეს დღეს აქ ასე არავინ არ უნდა მოვიდეს ქედის მოსახლეობათ ჩვენი გმირი ბიჭების წინაშე. სინამდვილეში 7 აგვისტო არის ის თარიღი, როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესია, გადმოკვეთა საზღვარი და
დაიწყო საბრძოლო მოქმედებები მათი მხრიდან რუსებთან, რუსულ თავის მარიონეტებთან და რუსულ საჯარისო შენაერთებთან ერთად. ეს არის ისტორიული მოცემულობა და თუ ვიღაცა ადრე თქვა სხვა თარიღზე აღნიშნავდა, უნდა გამოსწორდეს და უნდა იყოს 7 აგვისტო ისტორიული სამართლიანობისთვის. ეს არის და ეს. ხელისუფლების მხრიდან მუდმივად არის თავდასხმა. მუდმივად არის თავდასხმა ჩვენი მიმართულებით, მართლაც ისტორიის გადაწერას ცდილობენ და ყოველთვის ეძებენ დამნაშავეებს იმ ტრაგედიაში, რაც მოხდა. ხა ამ ყველაფერზე ხა პასუხისგაცემა საერთოდ არც მინდა, იმიტომ რომ ისევ შეყოლა იმ ბინძურ თამაში, რასაც ამით არის ამდენ წლის განმავლობაში ქართული ოცნება. ხან ჯარს აყენებს შეურაცხყოფას, ხან ეძებს ყოფილ ხელისუფლებაში ან ქმნის მტრის ხაზს და რეალურად ჩვენ ერთი რამე უნდა გაერთიანებდეს რა. ეს არის მტერთან ბრძოლა, იმ მტერთან, რომელიც ძალიან ბევრი საუკუნის განმავლობაში არ გვაძლევს შესაძლებლობას წინ წავიდეთ და განვითარდეთ. თარიღების სპეკულირებას და საკუთარი დანაშაულის გადაფარვის მცდელობას უწოდებენ ქართულ ოცნებაში ოპოზიციის ამ განცხადებებს. დღეს მართველი გუნდის წევრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს ევროპის საბჭოს რეზოლუციის მეხუთე პუნქტი, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომიდან ორ თვეში მიიღეს და რომელსაც მართველი გუნდის წევრების განცხადებით იმ დროს ხელისუფლებაში მყოფმა ნაციონალურმა მოძრაობამ მხარი დაუჭირა. საუბრობ ქვეყნის ოკუპაციის საკითხზე, არაფრის დიდებით არ შეიძლება შენ აღიარო და ხელი მოაწერო სინამდვილესთან შეუსაბამო ფაქტებს, რომლის მიხედვითაც საქართველო შეიძლება გამტყუნდეს რაიმე ფორმით რუსეთთან ურთიერთობაში ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ არაფრის დიდებით კიდევ ერთხელ არ შეიძლება დაბრალდეს ქართველ სამხედროებს, ქართველ მოღვაწეებს ამ შემთხვევაში ომის დაწყების გამომხატველი აქტების ჩადენა კონკრეტულ თარიღში და კონკრეტულ ვითარებაში. ეს რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად მიუღებელი რამ არის და ახლა ცდილობენ სამწუხაროდ, რომ აი ეს მათი წარუმატებლობა თუ მავნებლური ქმედება, რომელიც ნუ რეალურად ამ რეზოლუციაში არის ასახული, თუ გადაიფაროს დისკუსიით საზოგადოებაში. ამ დისკუსიის შემოტანით 7 რიცხვში უნდა მოხდეს აღნიშნა თარიღის თუ 8 რიცხვში. არავითარი კომპრომისი აქ არ შეიძლება არსებობდეს, რომ რუსეთი არის აგრესორი მხარე, რომელმაც დაიწყო ომი საქართველოში, რომელიც პასუხისმგებელია მათ შორის იმ დანაშაულებისთვის, რაც დღემდე გრძელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. 2008 წლის შემდეგ მოყოლებული თანახმად პრეზიდენტ სააკაშვილის ბრძანებულებისა 8 აგვისტო ითვლებოდა იმ თარიღად, როდესაც რუსეთის ფედერაციის სამხედრო ნაწილები შემოიჭრა საქართველოში. ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდა საერთაშორისო სასამართლოებში, რათა ეს ბრძანებულება და ასევე ის მოღალატეობრივი რეზოლუცია, რომელსაც ხელი მოაწერა ჩვენმა დელეგაციამ, საქართველოს იმ პერიოდის დელეგაციამ, რასაკვირველია გადაგვეფარა იმ სამართლებრივი არგუმენტებით და რეალური ფაქტებით, რომელიც არსებობდა. და მოვიგეთ ეს სასამართლო. Სწორედ იმ თარიღით მოვიგეთ, რაზედაც ეხლა დაუჩემებიათ, რომ ვითომ თვითონ შეცვალეს, ჩამოაყალიბეს და სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღეს ამასთან დაკავშირებით. აქ ერთადერთი მიზანი აქვთ მათ, რომ როგორმე გადაფარონ ის რეალობა, რაც შეიქმნა. რაც შეეხება აგვისტოს ომზე საერთაშორისო გამოხმაურებას, ევროკავშირი გმობს რუსეთის უწყვეტ უკანონო სამხედრო ყოფნას საქართველოს ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ამის შესახებ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი სოციალურ ქსელში წერს. მისი თქმით, ევროკავშირი დგას საქართველოს მისი დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის გვერდით. 2008 წლის რუსეთ საქართველოს აგვისტოს ომიდან 14 წლის შემდეგ ევროკავშირი გმობს რუსეთის უწყვეტ უკანონო სამხედრო ყოფნას საქართველოს ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ევროკავშირი დგას საქართველოს მისი დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის გვერდით და მხარს უჭერს კონფლიქტის მოგვარებას. აგვისტოს ომზე განცხადება საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელმაც გაავრცელა. ევროკავშირი ერთხმად კვლავ გმობს რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარებას და ამ ტერიტორიებზე მისი სამხედრო ძალების ყოფნის გაგრძელებას, აღნიშნულია ევროკავშირის წარმომადგენლობის განცხადებაში.
კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის ადამიანის უფლებები ისე ვირღვევა მათ შორის ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის გადაკვეთის პუნქტების დახურვისა და უკანონო დაკავებების საშუალებით. მათი გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა უნდა შეწყდეს. კვლავ მოუწოდებთ ანგარიშვალდებულებისგან მათ შორის წარსულში ჩადენილ ადამიანის უფლებების ყველა დარღვევის სანდო გამოძიების გზით, რათა დამნაშავეებმა პასუხი აგონ მსხვერპლებისთვის სამართლიანობა აღადგეს და უზრუნველყოფილი იყოს რუსეთის ფედერაციის მიერ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2021 წლის 21 იანვრის ისტორიული მნიშვნელობის მქონე გადაწყვეტილების სათანადო შესრულება. კვლავ სრულად მხარს უჭერთ კონფლიქტების მოგვარებას მათ შორის ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებში თანათავმჯდომარის რანგში ევროკავშირის ჩართულობის სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში კრიზისის საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის საქმიანობის და ადგილზე უწყვეტად მყოფი ევროკავშირის სანამგვირებლო მისიის მუშაობის საშუალებით. ვადასტურებთ ევროკავშირის მხრიდან საქართველოს დამოუკიდებლობის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერას ქვეყნის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. საქართველოს მიმართ მხარდაჭერას ადასტურებს ამერიკის შეერთებული შტატები. 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის მე-14 წლისთავთან დაკავშირებით განცხადება სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა გაავრცელა. აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთის საქართველოს ტერიტორიებია. რუსეთის მიერ მისი მეზობლების ტერიტორიების ოკუპაცია უნდა დასრულდეს, ნათქვამია ტვიტერში გავრცელებულ განცხადებაში. პარალელურად ვიდეო მიმართვა გავრცელა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში, რომელიც შემდეგი სიტყვებით სრულდება: ჩვენ საქართველოს გვერდით ვიდგებით. Glaxovs, როგორ დაიცო ყველაფერი? Glaxovs, დღევანდელი დღე. Glaxovs, რუსული ჯარის საქართველოში შემოჭრა. არ დავივიცხებთ ათობით ათას დევნილს. არ დავივიცხებთ მისხებს. ჩვენ გავაგრძელებთ რუსეთის აგრესიის შეკავებას. ჩვენ გავაგრძელებთ მშვიდობისთვის მუშაობას. ჩვენ საქართველოს გვერდით ვიდგებით. აგვისტოს ომს რუსეთთან ომში მყოფი ქვეყნის უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო ეხმაურება. უწყების განცხადებაში ვკითხულობთ, რომ 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიაზე დასავლეთის არასათანადო რეაგირების გამო რუსეთმა 2014 წელს აგრესია უკრაინის წინააღმდეგ გააგრძელა, რასაც ყირიმის, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ნაწილის ოკუპაცია, 2022 წლის 24 თებერვალს კი სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებები მოყვა. დარწმუნებულნი ვართ, რომ შესაძლებელია რუსეთის ფედერაციის აგრესიული პოლიტიკის შეჩერება საერთაშორისო საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევით და იმ ქვეყნების სრული მხარდაჭერით, რომლებზეც მოსკოვი ახორციელებს აგრესიას, ნათქვამია განცხადებაში. რუსეთი განაგრძობს აგრესიულ პოლიტიკას საქართველოს წინააღმდეგ. ოკუპაციის ქვეშ ყავს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონი. სამხრეთ ოსეთი უხეშად არღვევს ადამიანის უფლებებს საქართველოს ამ ტერიტორიებზე. უკრაინა მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში. იმის გამო, რომ მსოფლიო საზოგადოებისგან რუსეთმა სათანადო პასუხი საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიაზე არ მიიღო, 2014 წელს რუსეთმა გააგრძელა აგრესიული ქმედებები უკრაინაში. დაიკავა ყირიმი და დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ნაწილი, ხოლო 2022 წლის 24 თებერვალს სრულმასშტაბიანი მოქმედებები დაიწყო. დარწმუნებულები ვართ, რომ შესაძლებელია რუსეთის ფედერაციის აგრესიული პოლიტიკის შეჩერება საერთაშორისო საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევით, რუსეთის წინააღმდეგ სანქციების რეჟიმის მკაცრი დაცვისა და იმ ქვეყნების სრული მხარდაჭერით, რომლებზეც მოსკოვი ახორციელებს აგრესიას. შესაძლებელია საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიების ნაწილების დეოკუპაცია, ხოლო რუსმა სამხედრო დამნაშავეებმა უნდა აგონ უმკაცრესი პასუხი. უკრაინაში ომის 165 დღეს საოკუპაციო ძალებმა ზაპოროჟეს ატომურ ელექტროსადგურზე კონტროლის მოპოვება შეძლეს. ობიექტი რადიაციული და სახანძრო უსაფრთხოების სტანდარტების დარღვევის რისკით მუშაობს. ოფიციალურ კიევი ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოსა და გაეროს მიმართავს, რათა მათ რუსეთისგან ამ ტერიტორიის დატოვება მოითხოვონ. ობიექტზე ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს წვდომა მოითხოვა ჯოზე ბორელმა. ზაპოროჟეში შექმნილ ვითარებას ტრადიციულ მიმართვისას გამოეხმაურა ვოლოდიმირ ზელენსკი. უკრაინის პრეზიდენტმა რუსეთის ქმედებებს ადამიანების სიცოცხლის უფლების წინააღმდეგ ჩადენილი საშიში დანაშაული უწოდა. სამწუხაროდ, ჩვენ გვაქვს ვითარების მნიშვნელოვანი გამწვევა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის ირგვლივ. რუსი ტერორისტები მსოფლიოში პირველები გახდნენ, ვინც ევროპაში უდიდესი ატომური ელექტროსადგური ტერორისტვის გამოიყენეს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის მიერ ატომური ელექტროსადგურის დაბომბვა არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში დანაშაული უკრაინელებისა და ყველა ევროპელის წინააღმდეგ, რატომღაც არ არსებობს ამის შესახებ ანგარიში, ან თუნდაც უბრალოდ განცხადება ამნესტი ინტერნეშნალისგან.
უკრაინის საგარეო უწყებამ განმარტა, რატომ გაუქმო დიპლომატიური პასპორტები არახამიას, იასკოს, გონჩარენკოს და სხვა დეპუტატებს. საერთო ჯამში 225 დიპლომატიური პასპორტი გააუქმეს, ვინაიდან დეპუტატებმა პასპორტები დროულად არ დააბრუნეს. პრეზიდენტის ბრძანების თანახმად, მიულინებიდან დაბრუნების შემდეგ 10 დღის განმავლობაში დეპუტატმა პასპორტი საგარეო საქმეთა სამინისტროში უნდა დააბრუნოს, რადგან დიპლომატიური პასპორტი დეპუტატს გაეცემა მხოლოდ ოფიციალური მივლინების დროს და დაუშვებელია მისი გამოყენება პირადი მიზნით მგზავრობისთვის. ხონის შესრულებისთვის ბოლო ვადა ივლისის ბოლოს ამოეწურათ აცხადებენ უწყებაში. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად ევროკომისიის 12 რეკომენდაცია წლის ბოლომდე უნდა შესრულდეს. ერთ-ერთი მთავარი თემა საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებებია. საკითხზე პარლამენტში შეხვედრა მომავალ კვირაში გაიმართება. დეპუტატები ეუთო ოდირის რეკომენდაციებს განიხილავენ, რომელთა ასახვაც კანონმდებლობაში უნდა მოხდეს. სამუშაო შეხვედრებში არ ჩაერთვება ოპოზიციის ნაწილი. მათი აზრით ეს ფორმალობაა და ოცნების არათანმიმდევრული პოლიტიკის ნაწილი. ისინი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან მუშაობენ და საკუთარ კანონმდებლობას და ცვლილებებს კანონმდებლობაში უпростоრად პარლამენტ სექტემბერში წარუდგენენ. რეკომენდაციები შესრულების ნაწილში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ პარალელური ფორმატებია. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზეა სამუშაო ჯგუფის შექმნილი, მაშინ როდესაც გუშინ და გუშინ წინ ცესკოს თავმჯდომარეს ირჩევენ, ხო? ანუ არათანმიმდევრულ პოლიტიკას აქვს ადგილი. ამ სამუშაო ჯგუფებს უბრალოდ აზრი არ აქვს. მათი ფუნქციონირება არის მხოლოდ იმისთვის, რომ იმიტაცია შეიქმნა სამუშაო გარემოსი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ იმიტაციის შექმნაში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ცვლილებები, ამ ცვლილებებზე ჩვენ მუშაობთ არასამთავრობოებთან ერთად, რომელსაც დავდებთ მაგიდაზე სექტემბრის დასაწყისში, როდესაც დაიწყება პლენარული სხდომები. რაღაც არალეგიტიმურ ჯგუფებში, სადაც არასამთავრობო სექტორსაც კი აღარ ეძახის ქართული ოცნება და ქართული ოცნება არასამთავრობო სექტორიც კი დაფილტრა, უნდა მიიღოს აქ მონაწილეობა. ასეთ ჯგუფების არსებობას არანაირი აზრი არ აქვს. ჩვენ გვექნება ჩვენი მიმართულებით დადებული საკანონმდებლო ინიციატივები, პაკეტები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში შევა კომიტეტებზე, ნებისმიერ შემთხვევაში დაინიცირდება. ფაქტია, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ხედავენ ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებას პრიორიტეტულად ამ საკითხებთან დაკავშირებით და მოელიან, რა თქმა უნდა, კონკრეტულ პროგრესს. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ხელისუფლებისგან გაკეთებული შეთავაზება იყო აბსოლუტურად კონსტრუქციული, აბსოლუტურად გულწრფელი და კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, რომ ოპოზიცია დათანხმებულიყო, ჩართულიყო ამ მუშაობაში, ცალკე მუშაობას, რომ არავითარი რეზულტატი არ შეიძლება მოყვეს და ამას აზრი არ აქვს, მე მგონი, ამას ყველა კარგად ხდება. ახლა სულ ბოლოს დაიწყეს ამის ახსნა, რომ ჩვენ შევიმუშავებთ კანონპროექტებსო, წარუდგენ და თუ თვითონაც მოამზადებთ, ხო კაი, თუ არა და ჩვენი გამოადგებათო. ესაუბრონ ამის თაობაზე ევროპელებს და კითხონ უბრალოდ, ეს რამდენად თავსებადია დემოკრატიული მართველობის პრინციპებთან. რადიკალური ოპოზიციის სტრატეგია აბსოლუტურად არ გულისხმობს იმას, რომ მოლაპარაკებებში ან თუნდაც პარლამენტის ფორმატში შექმნილ სამუშაო ჯგუფებში ჩაერთონ, იმუშაონ და მიუხედავად წინააღმდეგობრივი დამოკიდებულებებისა, სწორედაც პარლამენტი აქციონ იმ პლატფორმად, რისკენაც მოგვიწოდებენ ჩვენი უცხოელი პარტნიორების და საზოგადოებას. სალომე ზურაბიშვილმა განმარტა, რატომ არ წარუდგინა პარლამენტ ცესკოს მოქმედი თავმჯდომარის კანდიდატურა. პრეზიდენტის არგუმენტით ცესკოს თავმჯდომარედ და წევრად მუდმივად ერთი და იგივე კანდიდატურის წარდგენა და მხოლოდ 6 თვის ვადით არჩევა ხელს არ უწყობს ცესკოს ინსტიტუტის გაძლიერებას და გამვითარებას. პრეზიდენტის თქმით, კალანდარიშვილის კანდიდატურა ორჯერ უკვე წარუდგინა პარლამენტს, თუმცა ორჯერვე ვერ მოიპოვა საჭირო ხმების რაოდენობა. ამიტომ პრეზიდენტის გადაწყვეტილებით პარლამენტ ცესკოს თავმჯდომარედ და წევრად ასარჩევა ის კანდიდატურები წარადგინა, რომლებიც ღია კონკურსის წესით შეარჩია შესაბამისმა საკონკურსო კომისიამ. თამარ ალფაიძე და რევაზ ეგაძე გახლავთ პრეზიდენტის მიერ დასახელებული კანდიდატები. ეკნება თუ არა მხარდაჭერა ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატებს, ამაზე ოპოზიციაში დაზუსტებით ჯერ არ საუბრობენ, თუმცა იწონებენ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომ კანდიდატებს შორის არ დაასახელა ცესკოს მოქმედი თავმჯდომარე. ქართულ ოცნებაში კი დღეს პრეზიდენტს ურჩიეს, რომ მომავალში ფსონის სწორ გადაწყვეტილებებზე გააკეთოს და ოპოზიციის კრიტიკის შიშით არ იმოქმედოს. ყველა მისი გადაწყვეტილება პოლიტიკურია და ხა თუმას უნდა რომ არაპოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებს, ეს დაანახოს საზოგადოებას, ეს კიდევ უფრო მძიმე შემთხვევაა, იმიტომ რომ პრეზიდენტი არაპოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. მისი განმარტებითაც კი რომ ვერ მოაგროვა ის სათანადო ხმები ორჯერ,
ამასაც ხო პოლიტიკური სარჩული აქვს, რატო ვერ მოაგროვა, იმიტომ რომ ის პოლიტიკურად არ იყო მისაღები პოლიტიკური სპექტრის უმეტესობისთვის. ამიტომ ქალბატონ პრეზიდენტს შევახსენებ, რომ ამ გადაწყვეტილების უკანაც პოლიტიკური სარჩული დგას და შესაბამისად პოლიტიკურია ეს გადაწყვეტილება. ამ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებელი ინსტიტუტი და არც იმის მოლოდინი გვაქვს, რომ ამ ინსტიტუტმა ქართული ოსნების პირობებში შეიძლება დამოუკიდებლობის რაიმე ხარისხი მოიპოვოს, რა თქმა უნდა, კანდიდატურებთან მიმართებაში სკეპტიკურად ვიქნებოდი მე პირადად. მთავარი არის ის, რომ ჩვენ შევასრულოთ ის მოთხოვნები, რაც არის დაყენებული ქვეყნის წინაშე, ინსტიტუტი გვჭირდება ჩვენ ძლიერი და დამოუკიდებელი და კანდიდატურებს ყოველთვის გამოვნახავთ. ამ ორ ოცნების წიაღიდან აღმოცენებულ კლანს შორის მუდმივად არის დაპირისპირება და მე არ ვაპირებ, რომ ამ დეტალებში შევიდე, მათ შორის რა ტიპის გარჩევებია პრეზიდენტის ადმინისტრაციას და ოცნების პარტიულ სტრუქტურას გულისხმობ. კანდიდატურის იგივე არ იყო ფართო კონსენსუსი, რაც აუცილებელია ცესკოს თავმჯდომარის ხანგრძლივადიანი არჩევისათვის და მან მიიღო ეს გადაწყვეტილება სწორედ იმისათვის, რომ ახალი პროცესი დაიწყოს, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს კონსენსუსის მიღწევას. თუმცა გვესმის, რომ ქართული ოცნება არ არის იძალო, რომელიც კონსენსუსს ეძებს ოპოზიციასთან და ერთპარტიულად დანიშნა გრძელვადიანად ვერ მოხერხდება მიუხედავად ქართული ოცნების ამცდელობისა. განცხადებამ, რომელიც ამის ასახსნელად პრეზიდენტმა გამოაცხადა, სამწუხაროდ აბსოლუტურად არავითარი ნათელის შემტანი არ იქნება ამ ვითარებაში, იმიტომ რომ აბსოლუტურად არალოგიკურია და არადამაჯერებელია არგუმენტად იმის მოყვანა, რომ რაკი ორჯერ ვერ აირჩა, ასე ვთქვათ, კვალიფიციური უმრავლესობით, აქედან გამომდინარე სხვა გადაწყვეტილება უფრო სწორი იქნება, მით უმეტეს რომ არ საუბრობს პრეზიდენტი იმასთან დაკავშირებით, რომ კალანდარიშვილზე უკეთესები არიან კანდიდატები, რომელიც წარმოდგენილნი არიან. პრეზიდენტს უნდა და ისეთი გადაწყვეტილება ეპოვა, რომლის გულისთვისაც ის აირიდებდა ოპოზიციის შესაძლო კრიტიკას. თუმცა, როგორც დაინახა თვითონაც, ოპოზიციის კრიტიკას მაინც ვერ დაუსხლდა. გიორგი კალანდარიშვილის სახელი ხა ჩემთვის არის გაიგივებული კარგად ჩატარებულ არჩევნებთან, მაღალ პროფესიონალურ დონეზე ჩატარებულ არჩევნებთან, რაც არ გამორჩენია არც ერთ საერთაშორისო დამკვირვებელს თუ მოხსენებულ იქნა პოლიტიკურ განცხადებებში. იმის გამო, რომ მას რადიკალური ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს და ამდენად არ უნდა იქნეს წარმოდგენილი მისი კანდიდატურა განსახილველად, რასაკვირველია, ეს გადაწყვეტება ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას. მეორე დღე ღაზის სექტორში სროლა არწყდება. ისრაელის არმია დაჯგუფება ისლამური ჯიჰადის მხრიდან სარაკეტო იერიშებს საავიაციო დარტყმებით პასუხობს. გავრცელებული ცნობი დაიბომბა რამდენიმე საცხოვრებელი სახლიც, სადაც ჯიჰადისტები იარაღს და საბრძოლო მასალას ინახავდნენ. ვრცელდება მსხვერპლის შესახებ ცნობები, დაღუპულთა შორის არიან ბავშვები. ეს ღაზის სექტორის ქალაქი რაფახია. განადგურებული სახლი კი დაჯგუფება ისლამური ჯიჰადის ლიდერს ჰალედ მანსურს ეკუთვნის, რომლის ნანგრევებშიც პალესტინელები ჯიჰადისტის პირადი ნივთების გადარჩენას ცდილობენ. რადიკალური დაჯგუფების ლიდერი ისრაელის არმიამ ოპერაცია განთიადის ფარგლებში გაანეიტრალა. ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ ისრაელებმა ლიდერთან ერთად არც მშვიდობიანი მოსახლეობა დაინდეს. ამ სახლში მინიმუმ 22 ადამიანი იმყოფებოდა. მის გარშემო კიდევ ეს საცხოვრებელი სახლი იდგა და ისიც ჩამოინგრა. ისრაელის არმიამ მათი მიმართულებით 6 რაკეტა გაფრთხილების გარეშე ისროლა. ისინი უმწეო ხალხს ესვრიან, რომლებიც საკუთარ სახლში თავს უსაფრთხოდ გრძნობდნენ. ავია იერიშმა ბავშვები და მოხუცები შეიწირა, მათ არავის დანდობა არ იციან. არც კი ვიცით, ვის შევჩივლოთ. ღაზის სექტორის ჯანდაცვის უწყების ცნობით ისრაელის სამხედრო ოპერაციას 32 პალესტინელი ემსხვერპლა, მათ შორის 6 ბავშვია. მომხდარში სექტორის ადმინისტრაცია ისრაელს, ისრაელი კი რადიკალურ დაჯგუფებას ადანაშაულებს. ისლამური ჯიჰადის ტერორისტების მიერ ისრაელის მიმართულებით გასროლილი რაკეტა ღაზას სექტორში პალესტინურ დასახლებაში ჩავარდა, რის შედეგადაც 4 ბავშვი ტრაგიკულად დაიღუპა. ისრაელს ამის ვიდეო მტკიცებულებაც აქვს. ვაცხადებთ, რომ აღნიშნულ რაიონში შაბათს ისრაელის აქტივობა არ ყოფილა. პალესტინელ ხალხს რადიკალური დაჯგუფება ანადგურებს. მათ მიერ გასროლილი ყოველი მეოთხე რაკეტა პალესტინელების ტერიტორიაზე ეცემა. კონფლიქტი ღაზის სექტორში 1 აგვისტოს გამძაფრდა, როცა ისრაელის არმიამ იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე დაჯგუფება ისლამური ჯიჰადის ლიდერი ბასემ საადი დააკავა, რასაც ირანის მხარდაჭერით მოქმედი დაჯგუფება ისლამური ჯიჰადის მხრიდან თავდასხმის მუქარა მოჰყვა. მუქარის საპასუხოდ ისრაელმა ერთკვირიანი ოპერაცია განთიადი დაიწყო, რაც მხარეებს შორის შეიარაღებულ დაპირისპირებაში 5 აგვისტოს გადაიზარდა.
საჰერო განგაშის ხმა დღესაც დილიდან ისმის ისრაელის ცენტრალურ რაიონებში და იერუსალიმში. ისრაელის თავდაცვის უწყება მოსახლეობა შესაძლო სარაკეტო იერიში შესახებ აფრთხილებს. რეგიონში შექმნილი ვითარების ფონზე არაბეთის გაერთიანებული საემიროების, ირლანდიის, საფრანგეთის, ნორვეგიისა და ჩინეთის ინიციატივით გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომა ჩაინიშნა. ორგანიზაცია ხვალ შეიკრიბება, სხდომა კი ინიციატორების მოთხოვნით დახურულ რეჟიმში გაიმართება. ქრონიკა ხუძე ამით დაასრულდა. ახალ ამბებს დაუბრუნდებით 20 საათზე. დროებით გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.